მურჯაცხენებ. როგორც ნისლის ნამქერი, ჩამავალმზით ნაფერი, ელვარებდა ნაპირი სამუდამო მხარეში, არ ჩანდა შენ აპირი, ვერ ვნახე ვერაფერი, ცივდა მიუსაფარი მდუმარების გარეშე, დუმარების გარეშე დასიცივის თარეში, სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმცუ ხარეა, ცეცხლი არ კრთის თვალებში, წევხარ ცივსამარეში, წევხარ ცივსამარეში და არც სულსუ ხარეა, შეშლილი სახეების ჩოჩხიანი ტყეებით, უსულდგმოლო დღეები რბიან მიიჩქარიან, სიზმარიან ჩვენები ჩემაი ლურჯა ცხენებით, ჩემთან მოესვენებით ყველანი აქ არიან, იჩქარიან წამები მე კი არ მენანება, ცრემლით არი ნამება სამუდამო ბალიში, გაქრავნება წამება როგორც ღამის ზმანება, ვიცულის ხმოვანება ლოცვის სიმხურვალეში, ვით ცეცხლის ხეტიალი როგორც ბედის ტრიალი, ჩქარი გვინვა გვიალი თქვიან ლურჯა ცხენები, ყვავილნი არ არიან არც შვება სიზმარია, ეხლა კი სამარია შენი განსასვენები, რომელიც ცნობ შენ სახეს, ან ვინ იტყვის შენ სახელს, ვინ გაიგებს შენ ძახილს, ძახილს ვინ გაიგონებს, ვერავინ განუგეშებს საოცრების უბეში, სინავდ ნელ ხვეულებში გამოვცნობ ქიმერებს, მხოლოდ შუქთა კამარა ვერაფერმა დაფარა, შარიცხვების ამარა უდაბნოში ღელდება შეშლილი სახეების ჩონჩხიანი ტყეებით, სულდგმულო დღეები ჩნდება დაქვეს კნელდება, მხოლოდ ნისლის თარეში სამუდამო მხარეში, ზევით თუ სამარეში წყევლით შენა ჩვენები, როგორც ზღვის ხეტიალი როგორც ბედის ტრიალი, ჩქარი გვინვა გვიალი თქვიან ლურჯა ცხენები, ცხენთა შეჯიბრებაზე ჩემი ლურჯა ცხენები ქროდნენ ეფემერული და ფერადი ქარებით, იყვნენ საუკუნენი მაგრამ ვერ ვიხსენები, გაფრენილი პირველი წყება ნიაგარებით, წუხვარ ერთად ერთი ვარ დაზეცაზე წერია ჩემი გზა და ახალი ლალის კართაგენები, ბედი ქროლვის გარეშე ჩემთვის არაფერია, ჩემთვის ყველაფერია ისევ ლურჯა ცხენები, ჰექაოში დაკარგულს ქარი დამედევნება, ძახილით გალაქტიონ და ძნელია მიგნება, სადაც ახლა ჯვარია და გვიანი მტევნები, ქუკუდავი მაგიის მარმარილო იქნება, რამდენი ქარავანი მთებზე გადამართული გაიშლება, მცნობელი მღვრიე უდაბნოეთის, წვეთი სისხლის არ არის ჩემში არა ქართული, ძაფი ნერვის არ არის ჩემში არა პოეტის, ო რამდენი დაცხრება შურიანი თვალები, რომ მარად იმარჯვებენ იდუმალი მშვენებით, ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები, ცენტრთა შეჯიბრებაზე ისევ ლურჯა ცხენები, აჰა შორით მოისმის ქვეყნიური გუგუნი, ელვა ელვას გაეკრა და ელეკა საზღვარი გაქრა როგორც ღუმელი ცოდვით გადაბუგული, უკანასკნელ ძებნათა სევდიანი საზღვარი, კიდეები შეშლილი, ღამეები ველური, დაიპირთნო წამებით ღამე მთვარეს მოებას, სუსწყურია საზღვარი ისევ ეფემერული, სუსწყურია საზღვარი როგორც უსაზღვროებას, სქვირას ნიშნავ ზენიძე მდგარი შორი პალმები, წინი მუსაზღვრობაში მწუხარებას აიტან, ჩემებრდით საიდუმლოს მე იქ მივე სალმები, ყოველმხრივ სივრცე იყო შველა კი არ საიდან, ო უბრალო ხმებისთვის არასდროს არ მეცალა, და ისე რა მსოფლიო გამოუცნობ წყლულებით, კოშკებს სიზმარითისა ნისლი გადაეცალა და იქ მიექანება სული განწირულობით, ნეტავ ჯოჯო ხეთისა დარდმა გამიყოლიოს, სადაც ვარდებს ბაღისას მაისობა უქრება, ძიმე ქვების ქუსლებით დავერტნობი პოლიუს, როცა ქარი მოსწყდება და თას შეემუქრება, როგორც უხვი მემკვიდრე ვისვრისავსე პეშვებით ფანტასტიკურ მკვლელობებს და ოცნებას მკათათვის, წარსულში მომავალში წევლით გადავეშვები, რომ ძეგლები აღმართო მღრიემ შვენებათათვის, ვენ შეხედეთ პირველი ჩდება მერიდიანი, ბეძებ ისევ დაღუპას და დავცინი ჩემ სიბერეს, წარსულს წყდება ფოთლების წყება იმედიანი, შემოდგობის ქარვება გზები გადამიფარეს, დე თამაშის თუ ბრძოლის ვიყო სქერით გართული იყოს მზეთა კაშკაში, და მაგია მთვარისა ვიყო ამ ღრიან ცელში მარად ხელაღმართული, ანდი არა ქვეყნიურ დარდით გადამწვარისა, დამჩეს ეს საიდუმლო როგორც წმინდა ემბაზი, ეფემერა მომექცეს როგორც ღამეს ენებოს, ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე გასით ლურჯა ცხენებო, როგორც ნისლის ნამქერი ჩამავალმზით ნაფერი, ელვარებდა ნაპირი სამუდამო მხარეში, არ ჩანდა შენ აპირი, ვერ ვნახე ვერაფერი, ცივდა მიუსაფარი მდუმარების გარეშე, დუმარების გარეშე დასიცივის თარეში, სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმცუ ხარეა, ცეცხლი არ კრთის თვალებში, წევხარ ცივსამარეში, წევხარ ცივსამარეში და არც სულსუ ხარეა, შეშლილი სახეების ჩოჩხიანი ტყეებით, უსულდგმოლო დღეები რბიან მიიჩქარიან,
სიზმარიან ჩვენები, ჩემაი ლურჯა ცხენებით, ჩემთან მოესვენებით, ყველანი აქ არიან. იჩქარიან წამები, მე კი არ მენანება, ცრემლით არი ნამება, სამუდამო ბალიში გაქრავნება წამება, როგორც ღამის ზმანება, ვით სულის ხმოვანება, ლოცვის სიმხურვალეში, ვით ცეცხლის ხეტიალი, როგორც ბედის ტრიალი, ჩქარი გვინვა გრიალი, ქრიან ლურჯა ცხენები, ყვავილნი არ არიან, არც შვება სიზმარია, ეხლა კი სამარია, შენი განსასვენები, რომელიც ცნობ შენ სახეს, ან ვინ იტყვის შენ სახელს, ვინ გაიგებს შენ ძახილს, ძახილს ვინ გაიგონებს, ვერავინ განუგეშებს საოცრების უბეში, სინავთ ბნელ ხვეულებში გამოვცნობ ქიმერებს, მხოლოდ შუქთა კამარა ვერაფერმა დაფარა, შარიცხვების ამარა უდაბნოში ღელდება შეშლილი სახეების ჩონჩხიანი ტყეებით, სულგმულო დღეები ჩნდება დაქვეს კნელდება, მხოლოდ ნისლის თარეში სამუდამო მხარეში, ზევით თუ სამარეში წყევლით შენა ჩვენები, როგორც ზღვის ხეტიალი, როგორც ბედის ტრიალი, ჩქარი გვინვა გრიალი, ქრიან ლურჯა ცხენები, ცხენთა შეჯიბრებაზე ჩემი ლურჯა ცხენები, ქროდნენ ეფემერული და ფერადი ქარებით, იყვნენ საუკუნენი, მაგრამ ვერ ვიხსენები, გაფრენილი პირველი წყება ნიაგარებით, წუხვარ ერთად ერთი ვარ, დაზეცაზე წერია ჩემი გზა და ახალი ლალის კართაგენები, ბედი ქროლვის გარეშე ჩემთვის არაფერია, ჩემთვის ყველაფერია ისევ ლურჯა ცხენები, ჰექაოში დაკარგულს ქარი დამედევნება, ძახილით გალაქტიონ და ძნელია მიგნება, სადაც ახლა ჯვარია და გვიანი მტევნები, იქ უკუდავი მაგიის მარმარილო იქნება, რამდენი ქარავანი მთებზე გადამართული გაიშლება, მცნობელი მღვრიე უდაბნოეთის, წვეთი სისხლის არ არის ჩემში არა ქართული, ძაფი ნერვის არ არის ჩემში არა პოეტის, ო რამდენი დაცხრება შურიანი თვალები, რომ მარად იმარჯვებენ იდუმალი მშვენებით, ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები, ცენტრთა შეჯიბრებაზე ისევ ლურჯა ცხენები, აჰა შორით მოისმის ქვეყნიური გუგუნი, ელვა ელვას გაეკრა და ელეკა საზღვარი გაქრა, როგორც ღუმელი ცოდვით გადაბუგული, უკანასკნელ ძებნათა სევდიანი საზღვარი, კიდეები შეშლილი, ღამეები ველური დაიპირთნო წამებით, ღამე მთვარეს მოებას, სუსწყურია საზღვარი ისევ ეფემერული, სუსწყურია საზღვარი როგორც უსაზღვროებას, სქვირას ნიშნავ ზენიძე მდგარი შორი პალმები, წინი მუსაზღვრობაში მწუხარებას აიტან, ჩემებრდით საიდუმლოს მე იქ მივე სალმები, ყოველმხრივ სივრცე იყო შველა კი არ საიდან, ო უბრალო ხმებისთვის არასდროს არ მეცალა, და ისე რა მსოფლიო გამოუცნობ წყლულები, კოშკებს სიზმარითისა ნისლი გადაეცალა და იქ მიექანება სული განწირულობით, ნეტავ ჯოჯო ხეთისა დარდმა გამიყოლიოს, სადაც ვარდებს ბაღისას მაისობა უქრება, ძიმე ქვების ქუსლებით დავერტნობი პოლიუს, როცა ქარი მოსწყდება და თას შეემუქრება, როგორც უხვი მემკვიდრე ვისრისავსე პეშვებით ფანტასტიკურ მკვლელობებს და ოცნებას მკათათვის, წარსულში მომავალში წყევლით გადავეშვები, რომ ძეგლები აღმართო მღრიემ შვენებათათვის, თქვენ შეხედეთ პირველი ჩდება მერიდიანი, ბეძებ ისევ დაღუპას და დავცინი ჩემ სიბერეს, წარსულს წყდება ფოთლების წყება იმედიანი, შემოდგობის ქარვება გზები გადამიფარეს, დე თამაშის თუ ბრძოლის ვიყო სქერით გართული, იყოს მზეთა კაშკაში და მაგია მთვარისა, ვიყო ამ ღრიან ცელში მარად ხელაღმართული, ანდი არა ქვეყნიურ დარდით გადამწვარისა, დამჩეს ეს საიდუმლო როგორც წმინდა ემბაზი, ეფემერა მომექცეს როგორც ღამეს ენებოს, ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე, ცხენთა შეჯიბრებაზე გასით ლურჯა ცხენებო.